ერეკლია თუ ჩემი შაბან ყუბანაა თუ რაღაცა უბედურება არის ესა. ეჯო გამაგებიე. ეხლა მე ჩამოვიღო ეს ევროდროშა, ევროპის დროშა და დავაფსაზე? შენ რახან რუსეთის დროშა დააფსი და მერე შენ რას უნდა დააფსა? ა? შენ მამა შენს დააფსი შენი გაჩენისათვის. და მე კიდევ შენ დაგაფსა მერე. ევროკავშირის დროშა ლამის სიწმინდეთ არის შენაცხული საქართველოში. დაახვიო და შეიტანონ უკან ის თავიანთი დროშა, სიწმინდე შეიტანონ ტრაკში მაგათმა რა. ევროპელებაც და ამათმაც რა. ნინო ვინ არის? აი სოხიშვილმა. ხო გავიგე იმ ნინო დაგბო, მაგრამ რა მნიშვნელობა ხო იმღერა იქა, იმის დაგბობა ჩემს. იმას ვამბობ რომ იმღერა. ეგ არ მაინტერესებს უკვე მაგისი დაგბობა, ეგ იგივეა ბორდელში შეყვიდნენ გაგაუპატიურონ და მერე თქვან რომ იცით რა არის, მოდიშ რა წინიდან არა უკნიდან და რაღაცა ეგეთი რაღაცეები რა. რა გინდოდა ბორდელში ნინო რა? ეხლა რატო ამართლებთ თქვენ ნინოს? ბიჭო. აი რა უნდოდა იმ ბორდელში რატო მიდიოდა? არ იცოდა რომ პიდარასტების აქცია იყო? მე მაინტერესებს აი ეს პაატა ბურჭულაძე, ეს ნანი ბრეგვაძე, ეკა მამალაძე, ეს სუყიშვილი ამ სიბერეში ბოდიში და ასე როგორ გამოპიდარასდით ხალხო? ეტყობა ბიჭო, ამ სიბერეში უფრო ეკავებათ ამათ, რა ვიცი რა, ეს რა უბედურობა არის ეს რა. ეს თუ ესეთი იყო მე არ ვიცოდი რა. ეს მეგონა მე სანთელივით კაცი რა. მერე ლაპარაკობენ ისო, აი რო იმაში ქართველობას გვარდე დაგვციდეთ. წაგართვეთ ქართველობა კი არა, კაცობა, ქალობა ყველაფერი წაგართვეთ. არაფერი აღარა. ტიტულები ხართ უკვე რა, შიშვლები ხართ უკვე რა. არაფერი თქვენ არ გაგაჩნიათ უკვე, ცარიელი ადგილი ხართ ეხლა, ხო? ეს კი არა სახლიდან მაგდებებ, მგონი რო იგინებიო.